გამარჯობა და ეს ადამიანია მაკანა ამბახიძე შემეგებათ მეგობრებო მაკა როგორი დახვედ რა მოგიწყვეთ არაჩეულებდი მინდა გითხრა რომ არაჩეულებდ გამოიყურები ახალი სტილი ფრანკ პროვაში ხვარდადი არა მომწონს ეს ახალი განსხვავებული იმიჯი რომელიც ცოტა ხანია ხო რაც მოირგე კი ცოტა ხანია რაღაც ახალი იმიჯი ახალი ეტაპი ახალი სიახლე და რა ხო რაღაცა განსხვავებად სახლები კი ეს თვალებიც ყველაფერს გარკვეულ საინტერესო ინტერვიუ ეხა გითხარი გიარგინა ეხა ეხლა გითხარი გადაცემის წამყვანობისთვის როგორ ამზადებოდი როგორ გაიგე რომ თქვენი თანა წამყვანობდით და უნდა აღნიშნოს რომ GDS-ში საერთოდ არის პირველად და კეთილი იყოს შენი ფეხი კეთილი იყოს ჩემი ფეხი რეიტინგი მოგეტანოს დიდი ძალიან მიხარია რომ მომიწვიეთ მართლა ძალიან მომწონ ხარ ძალიან მიყვარ ხარ თვალს გადევნებთ გიყურებთ ეს მართლა ისე არა მართლა გიყურებთ გიხარია და ვიცი რა ფორმატიც გაქვთ რა უნდა გავაკეთოთ დღეს და იცრამდე გიქნათ რომ მე მიყვარს ტელევიზია სიგიჟემდე ძალიან მიყვარს და ყოველთვის მინდოდა იმ მომღერლობის გარდა რაღაცა აი ესეთი სახალის შინაურული აი ესეთი საყვარელი გადაცემა მქონოდა ზუსტად ისეთი როგორც ეს არის ეს გადაცემა შენ მოდი ასე რომ მე მგონი გურთი და მოედანი შენი არ ვიცი არ მომწონს არა განწყობა და მე მგონი განწყობა საერთოდ რომ არ აღჩეულები ხასიათზეა მაგრამ კი დარწმუნებული ხარ მე ერთი სული მაქვს როდის გადაინაცვლებს თქვენ ინტერვიუს ადგილას იმიტომ რომ ბევრი სიახლე ქონია მაგას და მაინტერესებს ყველაფერი ყავას მოგიძებნებ მანამდე თუ გინდა კი კარგი მაშინ შენ ყავა მომწა და ჩვენ ნახოთ ანუ უნდა ნახოთ აუცილებლად კი ანუ შემდეგ პირველი ხელფასი 90 ლარი. პირველი სამუშაო სფერო ჟურნალისტიკა. მაგისტრის წოდება სოციალურ მეცნიერებებში. ცირეწლოვანი შვილი, საზოგადოებრივი ურთიერთობები და აღმავალი კარიერა. შეხვდით თეონა ბაღდავაძეს საქმიან ქალს რამდენიმე ცხოვრებით. როგორ იცვლება ახალდაქორწინებულების ცხოვრება დიდ ოჯახში? რა ხდება მაშინ, როცა თქვენს ოჯახურ ურთიერთობებს მუდმივი დამკვირვებელი ხავს? და შეეხმარება და რა შეუშლის ხელს ახალბედა ცოლს დედამთილი. განხილვა ყოფილი და მოქმედი ძლების მონაწილეობით.
მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც დღეს ჰელოვინის კარნავალით დასრულდება. ნახეთ Future Short-ის საშემოდგომო ღონისძიებების განრიგი და არ გამოტოვოთ ჩვენი თანაწამყვანის მაკა ზამბახიძის სიმღერა, რომელიც შვილმა დაუწერა. ჰელოვინი თავაწყვეტილი გართობა, რომელსაც მსოფლიოს უამრავი ქვეყანა უერთდება. ნახეთ სიუჟეტი. აღნიშნავს თუ არა თბილისი ამხიარულ დღესასწაულს და დაესწარით გადაცემის წამყვანების შთამბეჭდავ გარდასახვას პირდაპირ ეთერში. მოკლე დამ პირდაპირ ეთერში კითხვების კორიანტელი უნდა აგიტეხო, შენ ხო არ ნერვიულობ? არა. კარგი, მოდი ხო. შენ გიორგი. მეც არ ნერვიულობ. ჩემთვისაც პირველია ესეთი შემთხვევა, ინტერვიუ არ ჩამომირთმევია, არავის. ასე რომ რაღაცი თუ გავარ. კითხვა რა შემოგიბრუნა? კითხვა შეიძლება, პრინციპში გაგცემ კითხვა პასუხი. შენ გამცემ უცბო პასუხი. კი, გაგცემ შევეცდები. მაყურებელს ცოტა მოანატრე თავი და სადიყავი აქამდე და რას აკეთებდი და რას აპირებ ამიერი და რაღაც სიახლეები შეგპირდი? ხო, ნუ არ ვიცი რა, რატომ მოვანატრე თავი, არ ვიცი. ცი რაღაცა არაფერი არ ხდება ისეთი მნიშვნელოვანი. ყოველთვის რაღაც ახალი რაც გვაქვს, ყოველთვის ვაკეთებთ პრემიერას, სატელევიზიო პრემიერას, რადიოთიც ჟღერს ჩვენი ახალი სიმღერები, მაგრამ ნუ არ ვიცი, იცი რა არის, ახლა ჩვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ეტაპია. ხო, რა ეტაპია შენ კარიერაში ახლა? შემოქმედებითი რაღაც ახალი ტალღა? ტალღა, კი. სოლო კარიერა, ეს მოდი ესე დავარქვათ. შვენიერ სოლო კარიერა, კარგია. ახალი სიმღერებით და ნუ ახალი, რა ვიცი, სოლო კონცერტი. რამდენ ხანს შევველოდოთ ამ ყველაფერს? უი, ამის თქმა ჯერჯერობით ახლა მოდი ტყუილი რო არ გამოვიდეს. Over promise რო არ გამოვიდეს. რაღაც ის არის. მზადება, მზადება, ყველაფერს უჭირდება დრო, მუშაობა და ფიქრობ ფიქრობ ერთ წელში დუეტი სამბავზე მინდა კითხო. რა ხდება? ხარ დუეტი თუ სოლოები ხარ? ხანდახან მოკრავთ ხოლმე თვალს ქალაქში. აქტიური ცხოვრებით ვინ ცხოვრობს, ხანდახან ერთადაც ხართ ხოლმე. აი რა ხდება? დუეტს ახლა აქვს პაუზა, მუსიკალური პაუზა. აი პაუზაა ეს თუ პაუზა, იმიტომ რომ ცალცალკე არ რამ არა ფინიში არ არის. უბრალოდ მუსიკალური პაუზა ავიღეთ. იმიტომ რომ ცალცალკე მუშაობთ აი ამ სოლო კარიერაზე, რატიც ცალკე, მეც ცალკე და რაღაც საინტერესო მგონია რომ იქნება, რაღაც ახალი იქნება. და თქვენთვის ახალი იქნება თუ მაყურებლისთვის ახალი იქნება? ჩვენთვისაც მაყურებლისთვის, ჩვენ შევეცდებით რომ არ ვიცი, აი რაღაც სიახლე გვინდოდა რომ შეგეტანა ყოველდღიურობაში. ხო. პედაგოგიკის თემაზეც მინდა კითხო. რაღაც გარკვეულწილად ვიცი რომ ხელს ურევ მაგამ ბავში და მოგვიყევი ორი სიტყვით. პედაგოგი, ანუ მე მაქვს სტუდია. კი. მუსიკალური სტუდია საბავშო, დავარქვი მაკა სტუდიო. დიდი პასუხისგებლობაა. კი, დიდი პასუხისგებლობაა. იცი რა, რაღაცა გამოცდილება მაქვს, ანუ მქონდა და ჩავთვალე რომ მოდი მარტოც გავაკეთო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოთხოვნა იყო, ბევრი ზარი იყო. აი მე მაკა ხო არ შეგიძლია რომ აი ბავშვი გვინდა მოვიყვანოთ შენთან და მოდი გავხსნა სტუდია, ცალკე სტუდია. და 3 წლიდან 16 წლამდე ბავშვები ყავს. ძალიან საყვარელი, ძალიან მომწონს მათთან მუშაობა. მართალია პედაგოგები მყავს მე, მაგრამ მე ყოველთვის მივდივარ გავკეთილს ვესტრები, მასტერ. შენ თვითონ იღებ მონაწილეობას რაღაცებში? კი, ვიღებ რა თქმა უნდა, მასტერ კლასებს ვუტარებ, ყველაფერს აბსოლუტურად რაც შეიძლება, მაგრამ ცალკე პედაგოგები მყავს, ძალიან კარგი პედაგოგები და ძალიან ნიჭიერი. მასტერ კლასებზე ხო არ მიყავს ხანდახა შენი კოლეგები, უკვე ცნობილი მომღერლები? კი, ამ თვეში ერთხელ ვუწყობ ბავშვებს რაღაცა ესეთ. ხო, რაღაცა კაი პასაჟია. კი, კი, და ვახვედრებ ცნობილ ადამიანებს, მას მნიშვნელობა არ აქვს მომღერ რა იქნება, მსახიობი იქნება, პოეტი იქნება და ძალიან უხარია და რაღაცა კარგია, იცი, ეჩვევიან ბავშვებიც ამ ურთიერთობას და მომწონს. 7 წლის ასაკში დაიწყე, როგორც ვთქვი, სიმღერა. ფიქრობდი მაშინ 7 წლის ასაკში პრინციპში ბავშვი ბევრს არ ფიქრობს, მაგრამ აი მაინტერესებს, ფიქრობდი თუ არა რომ ეს ის საქმე იქნება, რომ ასე თელი ცხოვრება გააკეთებდი? გიორგი, ერთ რაღაცას გეტყვი და აი შენ გამოიტანე დასკვნა. აა ფრიადოსანი სკოლაში არასდროს არ ყოფილა. მაგრამ, ну, საშუალო დონის მოსწავლე ვიყავი. აი, მასწავლებელი რო გამომიძახებდა და ну რაღაცა, ну, აი, რაღაცა პაუზა მქონდა, ხო? თხრობაში დაუშვათ. ზამბახიძე, იმღერე. მასწავლებელსაც ცოდნია, როგორ უნდა მოგდგომოდა. ხო, ხო, მართლა ბავშვობიდან იყო ჩემი ოცნება, აი, ვერ წარმოიდგენ როგორ მინდოდა სცენაზე თქვა. აა
აი და ეს მაყურებელი მინდოდა მქონოდა საკუთარი სიმღერები რომლებიც გახდებოდა ხალხისთვის საყვარელი ჰიტები და აი ღმერთს დიდი მადლობა რომ ეს ოცნება და ეს ნატურა შემისრულა რაღაც გარკვეულ წილად და მე ხო და ეგ მინდოდა მეკითხა უკან რო იყურები 7 წასახში რო ბრუნდები ფიქრობ რომ ისე ასრულდა შენ ცხოვრება და შენი მიზნები და ოცნებები როგორც დაგეგმე ბავშვობაში? კი, აი დავგეგმე, არ დამიგეგმია, უბრალოდ ოცნება მქონდა. არასდროს არ გავგეგმა ვარაფერს. ყველაფერი შემთხვევაში ხდება აი ეს რაღაცნაირად, მოულოდნელად, მართლა. ძალიან კარგი ნიშანი, დიდი ბედნიერებაა. 2008 წელს გახდით იურმალაში დიდი ამბები რომ ჩამოგვიტანეთ. კი, კი, და რას მეტყვი, ჯერ მომიყევი რაღაც და იყო ეს და მე როგორი რეზონანსი ქონდა ამ ყველაფერს თქვენთვის? 2008 წელი იყო. დიდი პატივია პრინციპში. უნიკალური წელი, არაჩვეულებრივი, შეუდარებელი, ენით აუწერელი, მწერვალი და ყველაფერი, რა ვიცი, კარგი მახსენდება, აი არ ვიცი, როგორ უნდა დავივიწყო ეს წლები, იმიტომ რომ აი ვერ აგიხწერ, ვერ აგიხწერ, აი ეს რადონის ბედნიერი წუთები იყო ჩემ ცხოვრებაში, რატის ცხოვრებაში. აი ყველაფერი, აი დინამიურად ისე კარგად ვითარდებოდა ეს ყველაფერი, რომ აი ახლა რო ვიხსენებ. აი როგორ გავაკეთე ეს ყველაფერი? აი როგორ, აი სცენაზე შვენიურად მე არ ვიცი, აი შემიძლია გითხრა რომ შვენიურად გავაკეთე. ხო, აი არ ვიცი, მართლა. დუეტის პიკი წარმატების იყო ეს ერთგვარი? კი, იმიტომ რომ ამის მერე დუეტს უბრალოდ რაღაცა სიმღერები ქონდა, ბევრჯერ ქონდა გეგმაში სოლო კონცერტი, მაგრამ რაღაცნაირად ვერ მოხერხდა ეს და ფიქრობ რომ აი დამაგვირგვინებელი იქნებოდა დუეტის დიდი გრანდიოზული სოლო კონცერტი და ნუ ხა სიმღერები, რა ვიცი, ჰიტები. პერსპექტივაში ამბობდა, კარგი იქნებოდა. კარგი იქნებოდა, კი, ვერ მოხერხდა. ერთი რაღაცნაირად ვერ მოხერხდა. ფიქრობ რომ ყველაფერი არის, მაგრამ მაგთოლსაზე შეიძლება რომ ნახოთ ერთ ჩვენ ერთ დღეს. ყველაფერი შეიძლება, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში ხო გონი ყველაფერი არის მოულოდნელი. არაფერი არ ხდება დაგეგმვით და შეიძლება რომ სოლო კონცერტიც ვიხილოთ დუეტ ჯორჯი. უცხო ქვეყანაში ვარსკვლავი ისე ბევრს არ არის. ჩვენ როგორც იცი გა. აი ციციე. ეს და მიჩქმალული თემა იყო და ამაზე ძალიან გული მწყდებოდა. ბევრმა არ იცოდა რომ ჩვენ 2011 წელს ვარსკვლავი გაგვეხსნეს ლატვიაში. იურმალაში და ჩვენ მერე ჩავედით შარშან ვიყავით მიწვეულები აგუწინის კონცერტზე ვიმღერეთ, აგუწინის საიუბილეო კონცერტზე ვიმღერეთ, ძალიან საპატიო, რა ვიცი, აი ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანს, რომ ამ თავის საიუბილეო კონცერტში ჩაგვსვა, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ასეთ კონცერტებში მხოლოდ ვარსკვლავები იღებენ მონაწილეებს და არა კონკურსანტები. გინდა გამარჯვებული იყოს, გინდა ნუ რა რომელი შემდგარი ვარსკვლავები. კი, შემდგარი ვარსკვლავები და არ ვიცი, როგორ გაუჩნდა ეს სურვილი ამ ადამიანს. რატო? შემდგარი ვარსკვლავები ხართ, რა ვიცი. ძალიან დიდი მადლობა მას. წარმატებით ჩაიარა ამ საღამომ, დიდი კომპლიმენტები მივიღეთ აგუწინისგან. და აი ამ წელს ნახეთ ჩვენი ვარსკვლავი და როდესაც გაიხსნა იმ წელს ვერ ვნახე. აი ეს იყო სამწუხარო რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო და ამიტომ ბევრმა არ იცოდა რომ ჩვენ ვარსკვლავი გაგვიხსნა სიმღერაში. მე მგონი დღეს ვინც არ იცოდა იმანაც გაიგო რომ ამ ადამიანებს აქვს ვარსკვლავი სხვა ქვეყანაში, სხვა ქვეყნის მიწაზე. საქართველოსიც აუცილებლად გექნებათ, მაგრამ ცოტა გვიანია. კიდე ეს გადავიღეთ სურათი ვარსკვლავთან. ვარსკვლავის გახსნის რიტუალით ჩაგიტარებიათ. ხო, ნუ ოფიციალურზე ვერ დავესწარ, მაგრამ ჩვენ მოვიწყვეთ მე. დიდების ალიაზეც კეთილად მალე იმედია. ლოს-ანჯელესში 2015 წელს იქნება ოლიმპიადა საქართველოს ახალგაზრდული. მე მახსოვს წლების წინ როცა ტენდერი გამოიმარჯვა თბილისმა და მივიღეთ ეს დიდი პატივი რომ ჩაგვეტარებინა ოლიმპიადა თბილისში, თქვენ ჩაწერეთ მაშინ დუეტად სიმღერა. ჰიმნი რუსამორჩილაძის, არაჩვეულებრივი სიმღერა, ტექსტი ნანა ცინცაძის და რაღაცნაირად ძალიან ისეთი დიდი მზადება იყო, წავედით ბელგრადში. 15-ში ვნახავთ ამ დუეტს. 15-ამდე მაცოცხლე. გვაცოცხლეთ მაგამდე. ხო და ძალიან დიდი მზადება გქონდა და ძალიან ისეთი კარგი ემოციები იყო, როდესაც გამოაცხადეს რომ საქართველო მიიღებს 2015 წელს ამ ოლიმპიადაში, ნუ გამარჯვებულია. და რაღაცნაირად ჰიმნად იქცა, იცი ეს სიმღერა. კი, იქცა ნამდვილად. ოლიმპიადის. ყველა რაღაცა ყველა მიიღო. ახალგაზრდული ოლიმპიადის ჰიმნად იქცა. ეხლაც გქონდა ფილარმონიაში, სამწუხაროდ თრატი არისო და მარტო შევასრულე ეს სიმღერა. ყველაზე სანუკვარზე მინდა დაგისო კითხვა, ხა გასაგებია კარიერა, მაგრამ რა ნიშნავდა შენთვის აღმოჩენა, იმისთვის შენი შვილიც გადასარევად მღერის როგორც დედა? სიმართლე გითხრა, არასდროს არ მივეკუთვნებოდი და არც მივეკუთვნები ისეთ დედებს, რომლებიც აი არც არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ
არ ვიყავი ინიციატორი, აი დედა ინიციატორი რა ითავი. ჩემი შვილი გამოჩნდეს ან წინწადიცეცანი არასდროს. კი, ვიცი, ცნობილი ფაქტია. კი. და ღერო და ეს ბავშვი სახლში ღიღინებდა სწავლის დროს, აი ეს რაღაცა ის ყურსასმენები ეკეთა ის მე და სულ გვიკვირდა რომ შვილო როგორ მეცადინეობ. აუ ესე უფრო კომფორტულად ხარ და ну мере რაღაცნაირად მომინდა რომ მუსიკალურ ინსტრუმენტს ინსტრუმენტი შეესწავლებინა და ვიფიქრე ამისგან პიანისტი არ გამოვა რა მოდი გიტარა აკუსტიკური გიტარა დაიწყო სწავლა ძალიან მოკლე დროში შეისწავლა ეს ინსტრუმენტი და ერთ დღესაც მიდიوار სახლში და დედა მეძახის ასე განუწყვეტლივ სიმღერა დავწერე სიმღერა დავწერე სერიოზულად მომეჩვენა სწავლები და არ მომეშო, ნუ არ მომეშო, მოისმინე და ხო დედობრივი რაღაცნაირი ვალდებულება გამოიხო, ნუ მოვისმინე. და იცი მომასმენია. აი ვიდექი და აი დაბჩექი და მოვისმინე. რაღაც იქ შესწორებები რა თქმა უნდა დავხვეწეთ ეს სიმღერა, მაგრამ იმდენად მყარი კოდი იყო, რომ ანუ ამ მელოდიიდან გამოვიდოდა სიმღერა, რომ აი შედეგებმაც არ დააყოვნა. არა, ბავში რომ ის ერთია, მაგრამ სიმღერებს წერს უკვე. ტექსტი თავისია. და იცი რა თქვა შე. შენ სიმღერებს დაწერა ტექსტი თურთ? უნა არა. ანუ გაგასწრო რაღაც ვასაზე შენ ბავშმა? კი. უბრალოდ ვეხმარები აი რაღაც მუშაობის პროცესში ხვეწავთ სიმღერას და ნუ აი ეს რამდენი წლის არის? 12 ის იყო რომ დაწერა, ეხლა 13 ის არის და იცი რა არის ტექსტი რატო არ შემოცვალე, იცი ინგლისურენოვანი იყო თავიდან რომ მომასმენინა და აი თავისი თინეიჯერული ასაკიდან რაც ამოუვიდა გულიდან და აი რაც დაწერა, ისეთი ტკბი მე რომ გადამითარგმნა ხა ზუსტად. ისეთი ტკბილი ტექსტი ყო აი საიდან მოიფიქრა? ბავშვი ყოველთვის ყველაზე მწველია. დავარქვით სიმღერას Angel. Angel. რომელსაც მე მგონი დღეს მოვისმენთ. კი, მარტო შევასრულებ. კი. მარტო რა არის? მარტო აღარ. ალბათ, ალბათ. ხოლმე. ახალი წამოწყებები და ახალი რაღაც როლების და ამპლუების მორგება. როგორ იღებ ამ ყველაფერს? ხო არ ღელავ, თუნდაც დღეს ახლა უნდა იყო აქ წამყვანი პირველად. აუ, ძალიან მიდა შენ მითხრა ღელა. მე ყოველთვის ბაქში რაგანი. ჯერჯერობით ეგო ყო არ მოგიგია. ჯერჯერობით მაინც რესპონდენტი ხარ. მაგრამ დასაწყისში შეგატყვი რომ საერთოდ არ ღელავ. შინაგანი ღელვა მაქვს ყოველთვის. აი თუნდაც სცენაზე რო გავდივარ, ნუ ეს არ მეტყობა, მაგრამ დამთავრებისთანავე კულისებში გავდივარ და ეს ხელები არის აი ვერ ვაჩერებ. სცენაზე გასულ სიმჭირს იგივე. ყოველთვის, ანუ რაც არ უნდა იყოს, რა ადვილი გადასალახით არ უნდა იყოს რაღაც კონკრეტული, მაინც ყოველთვის მაქვს შინაგანი ღელვა. პასუხისგებლობით გამოწეული თუ აუხსნელი პანიკა? პასუხისგებლობით გამოწეული და ყოველთვის მინდა რომ იყოს საუკეთესო. პროგრამა მაქვს. აი ეს მაქვს რომ უნდა იყოს საუკეთესო. არ ვიცი, ეს რაღაცა როგორი ამბიციაა, მაგრამ არა, ამბიცია არა, ჯანსაღი მიდგომაა ძალიან. მინდა რომ იყოს აი საუკეთესო, კარგი არ, აი, როცა კარგი იყო, რომ მეუბნებიან, აი, სულ მაქვს რომ ანუ ანდა ხო ვუყურო, აი რა იყო? სულ მაქვს ეს მომენტი, რომ აი ვუყურო რა გამოვასწორო. არასდროს არ ვარ ჩემი თავით კმაყოფილი. აი არასდროს. ჩემი ნამღერი არასდროს არ მომცა. და სწორედ ამიტომ ვუყურებ ჩვენ ყოველთვის შენი ნამღერი და ძალიან სწორი მიდგომაა. ზოგადად ხელოვანი ადამიანი ყოველთვის უნდა იყოს უკმაყოფილო თავის შედეგით, იმით რომ დახვეწოს. მივესალმები შენ ამ ჩვევას, კი. ცოტა ხანში ჩვენ ელნელა მოგვიწევს გადავინაცვლოთ იქით და დავიწყოთ ის საქმიანობა, რომელიც ჩვენთვის ახალი არის, მე შენ წარმატებას გისურვებ. მადლობა, მეც გისურვებ წარმატებას. ძალიან კარგი რესპონდენტი იყავ. ძალიან მიყვარხარ როგორც მსახიობი. ძალიან მიყვარხარ როგორც მომღერალი. ძალიან დიდი მადლობა. თუ არ ვწდები რეკლამის დრო არის და აუცილებლად დაგიბრუნდები ძალიან მალე მაკასანთან უკვე წამყვანი სამყაროში.